ბოლო რამდენიმე დღეს სოციალურ ქსელში საზოგადოებამ ბუსკვერცხები აიტაცა, რომელიც სულ ცოტა ხანში მასობრივად უნდა გამოჩნდეს უკვე ქართულ ქსელურ მარკეტებში და პატარა მომხმარებელს ახლა უკვე თამამად შეუძლია მშობელს ისე კითხონ, რა მომიტანეო, რომ პასუხმა ბუსკვერცხები ისინი არ გააცილოს. მოკლედ, თათია გაკეშვილმა გადაწყვიტა, რომ პირამიდების, კოშკების და ბუსკვერცხების წარმოებისათვის მიეგნო და უფრო მეტი გაერკვია, როგორ შეიძლება ბუსკვერცხები იყოს კარგი საჩუქარი და დანარჩენს ჩვენს სიუჟეტიდან გავიგებთ, სად მზადდება ყველა ეს ათამაში. ყველაფერი 3 წლის წინ ერთ პატარა ოთახში დაიწყო. მაშინ კომპანიას მხოლოდ 2 თანამშრომელი ჰყავდა, რომლებიც პატარებისთვის მაგიური სამყაროს მთავარი შემადგენლების სათამაშოების შექმნაზე მუშაობდნენ. დღეს კი გაიზარდა როგორც თანამშრომლების რაოდენობა, ისე სათამაშოების ასორტიმენტიც, რომელსაც ქართული თემა 3-დან 11 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის ქმნის. Ჩვენ ძირითადი სეგმენტი არის საბავშვო თემატიკები, ანუ სათამაშოები, როგორც გოგოებისთვის, ისევე ბიჭებისთვის და ჩვენ ორი ძირითადი მიმართულება, როგორც წეღამსკი სათამაშოები და შემეცნებითი კუთხითაც ვცდილობთ, რომ ბავშვები გავანათლოთ, ესე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ყველასთვის ცნობილი რუკები, რომელიც პირამიდა გოლიათში დევს, ასევე გვაქვს ახალი მიმართულებით ბუსკვერცხებში დავიწყეთ ახლა ჩავდეთ ქართული ანბანის შესწავლა, როგორც თანამედროვე ასევე ძველი ქართული ანბანის, ასევე გვიდევს სწორი და არასწორი ვერსია ქართული სიტყვების და ქართული მეფეების ეგრეთ წოდებული სტიკერები, ანუ წებოვანი ქაღალდები. საწარმოში, სადაც პირამიდები, კოშკები, ბუსკვერცხები და პატარებისთვის საყვარელი სხვა სათამაშოები მზადდება, განსაკუთრებული აურაა. ამას განაპირობებს ის, რომ აქ დასაქმებულმა თითოეულმა ადამიანმა ზუსტად იცის, რა არის სხვადასხვა ასაკის ბავშვის დაინტერესების და განვითარებისთვის საჭირო. როგორც ქართულ თემაში გვითხრეს, მთავარი ისაა სათამაშოების მზადების პროცესში თავად გავიხსენოთ ბავშვობა და მივხვდებით, რა გჭირდება იმისთვის, რომ თამაშით განვითარდეთ. მართალია ბავშვებს ძირითადად ქართული თემის სათამაშოები ხიბლავთ, თუმცა შემეცნებით რუკების აწყობაშიც დროს მხიარულად ადარებენ. Სათამაშოს მთავარი ძირითადი არსი რა არის, რომ ბავშვმა გახსნა და მოეწონა და განაგზო თამაში. თუ ბავშვა გახსნა ჩვენი ყუთი ესე ვთქვათ და შიგთავსი არ მოეწონა, ჩათვალეთ, რომ ეს პროდუქტი გვერდზე გადაიდება და სხვა რაღაცაზე გააკეთებს არჩევანს. ჩვენი სათამაშოები ყველა აბსოლუტურად ყველა არის სერტიფიცირებული და ბავშვებისთვის არის სრულიად უსაფრთხო. ასევე ჩვენ რამოდენიმე თვეა რაც კოშკში დავიწყეთ, ადგილობრივ ბაზარზე მოვიპოვეთ ხელთნაკეთი ხის სათამაშოების ჩადება და რა თქმა უნდა ესეც ეკოლოგიურად სუფთა. მაქსიმალურად ყველაფერი ჩვენთან რაც პირამიდებში, კოშკში, ბუსკვერცხებში ყველა პროდუქტი არის აბსოლუტურად ბავშვებისთვის უსაფრთხო. ქართული თემის სათამაშოების ძირითადი ნაწილი იმპორტირებულია, თუმცა კომპანია ნელ-ნელად ცდილობს ისინი ადგილობრივ ბაზარზე მოიპოვოს. ამის მაგალითი ხის ეკომეგობრული თოჯინებია, რომელიც ბავშვებს ძირითადად კოშკში შეხვდებათ. ჩემი ოცნება იყო, რომ რაღაცა ბრენდი შემექმნა და ვერ წარმოვიდგენდით, თუ ზოგადად საბავშვო სეგმენტში მოხვდებოდი, მაგრამ იმდენად საინტერესო სფერო არის ეს თვითონ სათამაშოების და იმდენი დეტალია. პირველ რიგში უნდა მოერგო ბავშვის გემოვნებას, უნდა იაზროვნო როგორც ბავშმა. იყო რაღაცა პერიოდი, როდესაც ჩვენი გემოვნებით რაღაცები შევისყიდეთ, ჩავდეთ, მაგრამ დიდი მოწონება არ დაიმსახურა. ქართული თემის პროდუქცია საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონის ქსელურ მარკეტებშია წარმოდგენილი. საინტერესო ისაა, რომ სათამაშოების ნაწილი გასულ წელს საცდელად ამერიკის შეერთებულ შტატებშიც გაიგზავნა და წარმატებითაც გაიყიდა. შედეგად წელს ამერიკასთან ერთად სათამაშოების უფრო ფართო ასორტიმენტი ევროპის რამდენიმე ქვეყანაშიც გავა ექსპორტზე. რაც შეეხება კომპანიის წარმატებას, ქართულ თემაში ყოველდღიურად დაახლოებით 6000 პატარა პირამიდა, 3000 გოლიათი პირამიდა და 2000 ცალი კოშკი მზადდება. სულ რამდენიმე დღეში კი სათამაშოების ბაზარს ქართული თემის კიდევ ერთი პროდუქტი ბუსკვერცხები შეემატება. საქმე დილას სტუდიაში მომჩარ ლობჟანიძე, კომპანია ქართული თემის დამფუძნებელი და დირექტორი შემოგვიერთდა სათამაშოების საუბარზე. ფერადია ჩვენი სტუდია დღეს, მომჩარ დილომშვიდობისა. წარმატებებს ბარაკა, ფანტასტიკურ განწყობაზე ვარ ამ ყველაფრიდან გამომდინარე და აი რაც დარჩა ამ არაჩვეულებრივი სიუჟეტიდან და გადმოცემიდან სათქმელი გისმენდი, იმიტომ რომ მე პირადად ყველაფერი გავიგე. სახელებს როგორ არჩევთ ხოლმე ამ ყველაფერთან გამომდინარე? თავიდან იდეა იყო, ჩვენ პირამიდით დავიწყეთ. ეს იყო პატარა ზომის პირამიდები. Აქაც ბიჭი და გოგოს გამოცალკევეთ. იცით როგორ იყო თვითონ პირამიდა რო წავიდა გაყიდვაში ესე ვთქვათ, მე უკვე გაგვიშთა მეტი ამბიცია რომ ნახეთ რომ 80-ი გახდა ეს პროდუქცია, ვიფიქრეთ უფრო დიდი ზომის პირამიდა გამოგვეშვა, პირამიდა გოლიათი, განსხვავება აქ არის ის რომ ზომებშია სხვაობა, დაემატა კიდე ახალი შემეცნებითი თემები, როგორც წეგანაური შეთქმენ იცით რომ ჩვენ ორი მიმართულებით მუშაობთ, არა მარტო სათამაშოები, ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია შემეცნებითი თემები. Პირამიდა გოლიათში ჩავდეთ რუკები, რომელიც ზალიკოსულა კავმა ექსკლუზიურად ჩვენთვის დახატა, მაგნიტური პაზლის სახით ამოდის და მშობლების ძალიან აქტიურად არიან ჩართულები, მინდა გითხრათ კონკრეტულად პირამიდა გოლიათის შესყიდვაში. Იდეა გაგვიჩნდა რომ პირამიდა ინტერესი როგორ მიდის ბაზარზე, ყველაფერი, ანუ ეხა ბიზნესმენა ვარ, ანუ რამდენად არის ის ინტერესი, რისთვისაც ეს ყველაფერი თქვენ შექმნით გუნდთან ერთად, რომელიც უკვე ამოკოქილია, გაზრდილია, ეს ძალიან კარგია, მაგრამ რა გქონავს, რა სჭირდება კიდევ რომ უფრო მეტად გაიზარდოთ და უფრო კარგად იყოს წარმოდგენილი ბაზარი? სიმართლე გითხრათ, ჩვენ უკვე ძალიანად ათვისებული გვაქვს საქართველოს ბაზარი ამ კუთხით. Ubrod რამოდენიმე ქსელურ მარკეტში არა ვართ შესულები და მიმდინარეობს მოლაპარაკება. Ასორტიმენტი საკმაოდ დიდი გვაქვს, თუმცა ჩვენ ყოველ წელიწადს ვფიქრობთ რომ სიახლე შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს. Ჩვენ პირამიდა გოლიათის მერე უკვე ვიფიქრეთ რომ ახალ პროდუქციაზე ვეფიქრა. Წელიწადია რაც კოშკია ბაზარზე და ერთი წლის თავზე გამოგვიშვით ბუსკვერცხები. ბუსკვერცხები. დიახ და ყოველ წელიწადს ჩვენ ვცდილობთ რომ ჩვენს მომხმარებელს შევთავაზოთ სიახლეები. ბაზარი ფაქტიურად ათვისებული გვაქვს, პროდუქცია ძალიან მოთხოვნადია, დიდი პოპულარობით სარგებლობს. ამან განაპირობა ის რომ ჩვენ სათამაშოებში საკმაოდ ტრენდული და ესეთი ცნობადი სათამაშოები გვიდევს და პლუს მაგას როგორც წეგან აუდიშდე მშობლების ძალიან აქტიურად არიან ჩართულები, ჩვენს თავაზობთ ახალ სიახლეს, ახალ შემეცნებით თემას ბუსკვერცხებში, აგვიდეთ. ეს სათამაშოა თუ შემეცნებითია უფრო მეტად? იცით რა, ძირითადად დატვირთვა არის სათამაშო. ბავშვს მოსწონს პირველ რიგში და უკვე შემეცნებით თემები. ამას ესეთი შანსი მე არ მომეცემა, მეგობრებო. მეორეჯერ მიუხედავად იმისა, რომ მანუჩარს არ ვაპირებთ რომ გაუშვათ აწი ხელიდან, მაგრამ ყველაფერს წარმოვიდგენდი გარდა ერთისა, თუ საქმიანი დილის ეთერში ბუსკვერცხებით ვიქნებოდი წარმოდგენილი და ჩემი ოცნება ძახდა. აი ესეთ ძალიან მაგარ რაღაცებს აკეთებს, ეს არის გოგოებისთვის, ნახეთ, აი ამ ფერში, აი ეს არის ბიჭებისთვის, არა, და თანაწერია. აწერია კიდევაც. აწერია კიდევაც, ანუ ფერის გარდა ეს არის განმასხვავებელი და შიგნით ალბათ განსაზღვრული სათამაშოები. აი, რის მიხედვით არჩევთ სათამაშოებს? საიდან შემოგაქვთ ეს სათამაშოები? ანუ დაფასებას რო თქვენ აკეთებთ და შეფუთვაროთ თქვენ? ჩვენი ბრენდის ქვეშ ჩვენ ფუთავთ, სათამაშოები ჩვენ თვითონ ჩამოგვაქვს. ძირითადად სათამაშოების ლოჯისტიკას ჩვენ ვაკეთებთ, ჩვენ ვაკვირდებით სოფლიო ბაზარზე რა არის უფრო პოპულარული, ტრენდული. ამ სიბერეში მომიწევდენი მულტფილმები და აპრევის ყურება ცხოვრებაში არ მაქვს დანახი ალბათ. ძირითადად ჩვენ დაფუძნებლები ვაკონტროლებთ ამას. ჩვენ ვაკეთებთ შესყიდვებს, ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია ქარხნებთან და ჩვენ პირადად ჩვენ ვარჩევთ სათამაშოებს. ეს იმდენად ფაქიზი თემაა, რომ რა ასაკის ბავშვებისთვის არის უფრო მეტად, რა ასაკის ბავშვებისთვის არის თემას პროდუქცია უფრო მეტად? 3 წლიდან 11 წლამდე 12. და ჩვენ გვიდევს მაგალითად როგორც ბუსკვერცხებში, ნუ კოშკშიც მაგალითად ცნობილი ანიმეს გმირები ძალიან პოპულარულია და ცოტა დიდ ასაკზეა გათვლილი, შედარებით დიდებზე, ხო. ჩვენი საუბრის ბოლოსკენ ერთი კითხვა მინდა დავსვა, ანა უკაცრავად. იმპორტირებულია ძირითადად საიდანაც სამწუხაროდ მეც მინდოდა ეგ მეთქვა და შემდეგი ნაბიჯები, მას შემდეგ რაც მთელი საქართველოს ბაზრისთვის უკვე ცნობილია თქვენი პროდუქცია. Არის თუ არა გიგმაში პარტნიორებთან მანუჩარო ჩაანაცვლოთ და თუ ფიქრობთ ესეთი მიმართულებით? ჩვენ ორად-ორი პროდუქტი ამ ეტაპზე რაც მოვიძიეთ საქართველოში, ქართულ ბაზარზე, ეს არის ხის სათამაშოები, რომელიც დევს კოშკში და ანუ ეს არის ხელთნაკეთი და ასევე თოჯინები, რომელიც აქ მზადდება იკერება. სამწუხაროდ სხვა რამე ვერ მოვიპოვეთ და ძირითადად იმპორტზე ვართ დამოკიდებული 98%. თუმცა კარგი კოლაბორაცია შეიძლება შედგეს მაჩურის ადგილობრივი თოჯინების წარმოებლებისაგან ქართულ თემასთან თანამშრომლობით. ეს არის კომპანია ქართული თემა, მეგობრებო. ეს არის მთავარი და ცენტრალური ბიზნეს გადაცემა, რომელსაც ანალაპიაშვილთან ერთად უძღვები და წარმოგიდგენთ BMG-ის გუნდი. კომპანიას ქვია ქართული თემა. აქვს რამდენიმე პროდუქტი. Სულ რამდენიმე წუთში ამ ვიდეო სიუჟეტს ცალკე აღებულს კომპანიაზე და ასევე საუბარს მის დამფუძნებელთან, მომჩარ ლობჟანიძესთან. Რამდენიმე წუთში BMG-ზე ნახავთ, მაგრამ ბიზნესმენები დაინტერესდით ამ თემით და შეეხმიანეთ კომპანიას საინტერესო თანამშრომლობაზე, რადგან ძალიან საინტერესო ამბავი დაიქოქა მთელი საქართველოს მასშტაბით და მინდა რომ წარმატებული იყოს და ქართულ თემზე კიდევ ძალიან ბევრს გაიგებთ. მომჩარ წარმატებები და დიდი მადლობა. შესაძლოა გულსკვერცხებს. მე შემიძლია იმითი ის რომ ეს რაღაცა ეს ამ ფოტოს უკვე სოციალურ მედიაში მოვდებ, საიმისოთ რომ რაც შეიძლება მეტი დაინტერესდეს კომპანია ქართული თემით და გულსკვერცხებით. აბა წარმატებები მომჩარ ლობჟანიძეს, კომპანია ქართული თემა და მისი დამფუძნებელი და დირექტორი.